გამო დიდად მეგობრებო. ესე იგი, მეგონა ვიღებდი ვიდეოს, ამდენი ხანი ვლაპარაკობდი, მოვიდივი და თურმე არა. ანუ მაღაზიაში გამოვედით მე და ჩემი ბიჭი. გოდეთი. არა, რაღაც რაღაცები ვიყიდოთ. ხო, თან რაღაც გამოიყოლე რა. გადავყავე. კაი, რა გამოიყოლე სარბიში ისე. პატარა ლეკი. არა, დედა ვიღაცის ამარა არ გიშლის, არ გიკვეთს. გამოჩდი დედიკო, გამოჩდი. გამაწებად მეგობრებო. შეგო? როგორ ხარ? გამოიწერე. დედიკო შარხი. დაჩა. დედას ბიჭი, დედას სული და გული. დედას სიამტკბილობა. შილა დედი. მაღაზიაში იქით და იქი წავიდეთ. და ჯერ ეგი ჩავყაროთ. მოკლედ სივას საშინლად. შილა დედიკო. დაიცადე დედი. აი ეგრე. აი. აი. აი ჩემი ბიჭი. ოჩაღი ბიჭია. ესე იგი, ჯერჯერობით ჯოხი არა მაქვს. კი მქონდა, მაგრამ გამიტეხეს ბავშვებმა. ასე რომ მამალი ჯოხი, ჩემი ქმარი შემპირდა გიყიდიო. ჯოხსაც და იმას. სახელი არ ვიცი მაგის. აბაშა. ტელეფონს რო ამაგრებს ბოდიში თარ დამცინოთ. ვიდი არ დამცინებთ. ა? არ დამცინებენ დე? არა. უი, ძალიან კაი დედი. იმედი არ დაგცინებენ. რა ვიცი, ესე მგონია, რომ ტორტის პრიპასებსაც იყიდი რამეს შევიძენ და ამ დღეებში ტორტისაც გამოვაცხობ. ტორტის რაღაცაც ხო გახაცებულებით? კი დედიკო, და მე გამოვაცხოთ. დიდი ტორტი გამოვაცხოთ. კი. გემოვედით მაღაზიაში. მოდი. გამარჯობათ. მოკლედ შევიძინეთ რაღაც რაღაცები, მივალ სახლში და გაჩვენეთ. ესე იგი, იმიტომ არ გადავიღე შიგნით, რომ რა ვიცი, რომ არ მოეწონოთ და რაღაც. ვიცი დედიკო, მაგრამ აქედან რო გავალთ არ იქნება ტალახი. მაგიტომ თავი შევიკავე. ტალახი, გუშეა ტალახი. მე არ მიყვარს ხოლმე აი ჩხუბი და ой, дараба. Сададе. Ас рахмана бина. Айе. Сададе дития. Ай. Не патала. Дени ламе виқиде. Моди дедико садха. Сонеха. იმედი არაფერი არ დამავიწყდა ეს სიჩქარეში. თუ რამე არ მაქვს ჩაწერილი. მე უცებ მავიწყდება ხოლმე. შეიძლება დედიკო. თან დაახლოა. საშინელი. ალახები მოგარ. კი. მოგაქვს. მოკლედ, ეხა არ ვიცი სახში რა ამბავი დამხდება. ის ჩემი უმცროსი. შუათანა ბიჭი. კიროდა რომ გამოვედი, არა და გახთილი იყო და ესე უცებ ვერ ჩავაცმევდი თან ამას ჩააცვი. მერე იმას. მერე იქით ის პატარაც ეძინებოდა მაგასაც და გამოდიდა რა. შენ ორი წამოვიდეს. მაღაზიაში თქო და ეიკონ მაგა და დაძინა თუ არა. გეკა არ ვიცი დედი. დაძინა? არ ვიცი დედი. ახოთ და ტორტა ჩემი ბიჭი ერთ ამბავში იყო. ეს
მანიკურიმა დასაკეთებელი წუთა კი გამოჩდებოდა ვიდეოში რომ არ მაქვს ჩხილებს ელაკი იმიტომ რომ აცეტონს ვერ მივაგენი ან აღარ მქონდა მეტად არ იცი ჰარტერის ჰარტერის ჩუმად მეთქმე აკეთ ეუბნებოდი ბოს ისე ჩუმად კომარა მაინც ეხა ჩვენო დედი ხა მოდი რა მოვიტანეთ იოგურტი დედიკო ვაჩვენო და მოგცე იოგურტი ესე იგი ხურტი ეს სანტისიმოსია ან მამას ჭამე ჩემი ბიჭები ჩემი ბიჭები? ადას ჯერ არ ვაცხებ. ჯერ პატარა. და აი მგონი რა თვის მე და დავიწყებ ესე. ეს კეჩუპები ესენი მე მიყვარს. ესენიც ჭამენ კი რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი დამოც. თანა იმიტომ რომ ჩემს ბავშვებს იოგურტი მინდა იოგურტი კი დედა აი ერთი ორი გეგა და ერთი მე კი მაგრამ გეგა თავისი თვეში ჭამს დამაცათი ჯეში შეჭამ და მე მე ვაჭმევ გეგას აი აი ჭამე ეგრე ესე იგი კი ყველა ასეთს ლეისის ჩიპსებს მაგრამ როგორც ეგეთი მე არ მომწონს იმდენად ძალიან ესეთი ცხემიანი ჩანს სული ფშნეა სამაგიეროდ გამა თუ კამა არ ვიცი გამა ძალიან მაგარი ჩიპსები აქვს მე მომწონს კონკრეტ ცხემიანიც არ არის არაფერი ძალიან კაია გასიმჯვი მე გასიმჯვი ცხემიანი და შვებს ეს კევები ხორდაზე გამიგონეს და მე მინდოდა ძალიან რძიანი ყავა მაგრამ ეს კონდათ და ეს ვიყიდე ორიც მაგ კოფე ეი მაღაზიაში კონდათ ის კარგი ესენი რო არის მაგრამ სამეზარა წასვლა ესე შეს და ვიყიდე აი ესენი ყავისთვის ეი კიდე დედი აი შენთვის ეს დე მაგრამ მე გაჭმე აა всё მარტო ეს არის შენი აი მანიკური გასაკეთებელი რომ აქ აქაც ჩანს და დიდი ბოდიში ღამე ვეცდები როგორმე რომ გავიკეთო ეხა მართლა ამცალია მაგაზე ჯერ თეთრეული უნდა გავფინო გარეთ ძალიან ცივა ყინავს და არ ვიცი შეიძლება შიგნით გავფინო შიგნით გავაკეთე თოკი და მანდ გავფენ იმიტომ რომ ბავშვებს სადაც იცით რა ყოლანდა შეიძლება ჭირდებათ გამოცვა ეს სურია კოში მე ფეთავდი ისე დინაში აი დედი წაიღე მუხა აჭამე რა მაშინ ჯერ არ გახსნას და მე მოვა ხო და ეგრე ეხლა უნდა გაჭამო გეგას იმიტომ მარტო ჯერ ვერ შეჭამს ქიანად დაყრის ან დაასხამს მაგ იმას იოგურტს შეგვიარო ვაჭამო მე.
მოკლედ ეგეთი იყო ჩემი საღეტლების ვიდეო. მოკლედ დროებით ამეამით დაგემშვიდობებით. ვიცდები კიდე გადავიღო ვიდეოები. ეხა დაალაგებისას უცებ ვერ დავიწყებ, იმიტომ რომ სად და როგორ დავატრიალო ეს კამერა არ ვიცი. თქვენია დედიკო ორივე, კი არა და ოთხი ვიყიდე. ორი. ის ყავადე. მოკლედ, ჩვენი პაკა.